რა თქმა უნდა, ყველაზე სასურველი რაღაცები, რაც საახალწლოდ გვინდათ და არა მარტო საახალწლოდ, მაგრამ ეხა ისეთი დროა, რომ ყველაფერი რაც მოგვინდება აუცილებლად უნდა აგვიხდეს, ამიტომ მოდით შევარჩიოთ ჩვენი wish-ლისტი, რა გვინდა ყველაზე ძალიან, რომ სანტა კლაუსმა შეგვისრულოს, აბა ვნახოთ. მოგზაურობა, ვიმოგზაუროთ? ვის არ უყვარს მოგზაურება? მოდი პირველზე იყოს, ეს იქნება ყველაზე სასურველი. ვთქვი მე და უკვე ვინანე, რა თქმა უნდა, ბინა, ახალი რემონტით, ახალი ბინა, ვის არ უნდა თან ახალი ავეჯით, შენ რო აირჩევ და რო დაალაგებ ის როგორც გინდა, ძალიან მაგარია. შემდეგ Apple-ის ყველაფერი, რა ვიცი, ტელეფონი, ყურსასმენი, ლეპტოპი, პლანშეტი, ყველაფერი ძალიან კარგია. შემდეგ მოდის გოგოებისთვის ყველასთვის სასურველი დაისონია, თუ არ ვცდები, იმედია არ ვცდები, დაისონი ყველას გვინდა, ესეც რა თქმა უნდა. ვაიმე რა კარგი საჩუქრებია, გავგიჟდი. ჩანთა შანელის ძალიან ლამაზი და ძალიან ტრენდული და მოდიდან რო არ გამოდის ისეთი შავი ფერის ჩანთა. ერთი მეორეზე უკეთესი საჩუქრები მოგვდის მეგობრებო და ყველას გისურვებთ გოგოებს, რომ აი ეს საჩუქრები ამოგივიდეთ. ნუ ბიჭებს ეხა მოგზაურობა აქედან მეტი რა ვიცი კიდე რა შეიძლება და ახალი ბინა დაუშვათ. მოკლედ კოსმეტიკა ვის არ გვიყვარს, ყველას გვიყვარს ძალიან. თეთრი ფერის მანქანა არის ბელისიმო, რა თქმა უნდა გვინდა მეშვიდეზე იყოს. ეს არის კი ვერ ვხედავ კარგად, მაგრამ მე მგონი სუნამოა, აბა რას მეტყვით? მერვეზე რო დავაყენე, ეგ სუნამო არის თუ არა? აი აქ რა წერია? Said yes. იმან მითხრა კიო, ესე იგი უპასუხა კი ყველაზე მნიშვნელოვან შეკითხვაზე ცხოვრებაში და იქნება მისი ცხოვრების თანამეგზური, ასე რომ ეს მეცხრეზე სხვა გზა არა გვაქვს, ბევრი ლაიქები და კომენტარები შემატყობინეთ თუ მოგწონს ასეთი ვიდეოები და კიდევ გავაგრძელებთ დროებით.